დილამ მშვიდობისა ყველას მოგესალმებით კიდევ ერთხელ 8 საათი და 39 წუთია უკვე საქართველოში და ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში როგორც გითხარით დავბრუნდით სტუმართან ერთად თუმცა ჯერ უნდა გითხრათ რომ სწორედ დღევანდელი დღე 26 აპრილი ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო დღეა და ეს თარიღი აღინიშნება ჯერ კიდევ 2001 წლიდან მას აქვს კონკრეტული მიზანი ყოველ წელს ირჩევენ ხოლმე ერთ კონკრეტულ თემას და სწორედ ამის მიხედვით შემდეგ მთელ მსოფლიოში იგეგმება გარკვეული ღონისძიებები საქართველოც არაა გამონაკლისი თუმცა ჩვენ გვინდა დავიწყოთ თავიდან და ვისაუბროთ კონკრეტულად თუ რას ნიშნავს ინტელექტუალური საკუთრება, როგორ უნდა დავიცვათ ის, სჭირდება თუ არა მას დაცვა. და მოკლედ ამ ყველაფერზე ჩვენ ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად, რომელიც უკვე შემოგვიერთდა, ვიდრე წარმოგიდგენთ მას, მე მინდა გითხრათ, რომ მას ის არის არაერთი წიგნის ავტორი, ინტელექტუალური საკუთრების სამართალი, რომელიც 2002 წელს გამოიცა, ასევე შრომის სამართალი გამოცემული აქვს, ასევე სხვადასხვა, მოკლედ 15 წიგნზე მეტი, ასევე სტატია და თავად გვეტყვის ალბათ ამ ყოველივეზე უფრო მეც. ბატონი დავით ზამუკაშვილი მინდა წარმოგიდგინოთ ინტელექტუალური საკუთრების სამართლის პროფესორი. დილამ მშვიდობისა. მოგესალმებით. და მივესალმოთ ჩვენ მსმენელს, ყოველს ვინც გვისმენს. ვუსურვო შემოქმედებითი მუხტი არ გამოლეოდეთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. მადლობა თქვენ. მე სულ მაინტერესებდა რაც ბევრი წლის წინ დაიწყო აი ამ ინტელექტუალურ საკუთრებაზე იგივე იმ დროს როდესაც იყო კონკრეტული შემოქმედება რომელიც ავტორი უცნობი იყო და ამასთან დაკავშირებით საკმაოდ საინტერესო დავები იყო ხოლმე რომ მემკვიდრეები ყავდათ თუ არ ყავდათ და ამასთან დაკავშირებით ხშირად არის ხოლმე დღესაც როდესაც ავტორი თქვათ კონკრეტული კომპოზიცია ან ლექსი არის ხალხურად ითვლება და მე კონკრეტული ადამიანები ამბობენ ხოლმე რომ ეს ეკუთვნის მაგალითად ეხლა ხანს მქონდა ოთონომსაძეს მქონდა ეგეც შემთხვევა რომ რამდენიმე ადამიანი ამბობს რომ ჩემს ბაბუას ეკუთვნის რაღაც კონკრეტული კომპოზიცია და არის დავა ამაზე საკმაოდ ისეთი ვრცელი და ასეთ დროს რა კრიტერიუმებით უნდა შეფასდეს ეკუთვნის თუ ადამიანს ან რა საბუთები უნდა წარმოადგინონ რა იმიტომ რომ ეს რო გადათვალო დაახლოებით აი მე-20 საუკუნის დასაწყისთან არის კავშირში და საკმაოდ მირეულ-მორეული არის ხოლმე ეს აი ამ დროს ინფორმაცია ზოგადად. მადლობ ძალიან საინტერესო და ძალიან სერიოზულ პრობლემას. შუიდან დაიწყო გიორგი პირდაპირ. ხო, იმიტომ რომ ეს ბოლო პერიოდში მე ძალიან ბევრჯერ შემეხო ეს პრობლემა და მიწევს ხოლმე ავტორ უფლებებში ამასთან დაკავშირებით ხშირად ვიზიტი და ამის კვლევა და ავტორ უფლებებს თქვენ სააგენტოს გულისხმობთ. ნუ ამ შემთხვევაში ხო ვისაც თქვათ სააგენტო საქართველოს სააგენტო ავტორთა ასოციაცია რომელიც ავტორ უფლებების იმას გულისხმობთ მაგრამ ისინი ალბათ ვერ დაგეხმარებიან. სამწუხაროდ უნდა შევხედოთ სამართლებრივად რა შეგიძლია და როგორ შეგიძლია და როგორ უნდა. ეს სწორედ ეს მაინტერესებს ახლა. ძალიან რთულ ვითარებაში ვართ ამ მიმართებით, იმდენად რამდენადაც მსოფლიოში ჯერ არ არის ჩამოყალიბებული ზუსტი სამართლებრივი რეჟიმი, როგორ უნდა იყოს დაცული უფლებები ასეთ შემთხვევაში და როგორ გამოვლინდეს, თუმცა თქვენ შეეხეთ ისეთ ვითარებას, როცა ხალხურად იქნა აღქმული ეს ნაწარმოები. ვიღაცის მიერ შექმნილი ნაწარმოები, რომელსაც ყავს გამოკვეთილი თავისი ავტორი, მაგრამ თუ ეს ავტორი ცნობილია, თუ ვიცით ვინ არის, მაშინ პრობლემა არ არის, რომ მას ავტორო უფლებები ეკუთვნოდეს ისე, როგორც უნდა ეკუთვნოდეს. ოღონდ მტკიცების ტვირთი არის. აი მტკიცებით როგორ რითი ამტკიცოს, თუ წერილობით რაიმე დაწერილი აქვს და არსებობს წერილობითი საბუთი, ის არის უთხოვარი მტკიცებულება. წარმოვადგინოთ ეს წერილობითი საბუთი, ოღონდ არ არის საჭირო არანაირი რომელიმე უწყების დასტური იმისათვის, რომ თქვენ აღიარებული იყოთ ავტორად ან არა. ერთადერთი როცა გედავებია ვიღაცა იძახის რომ არა შენ კი არა ხარ არამედ მე ვარ რომ ავტორი ამ ნაწარმოებისაო მაშინ იმ უწყებაში და უფრო ეს სასამართლოში მოხდება ეს ამბავი სასამართლო აღიარებს ერთ-ერთს ავტორად ну მაგალითისათვის შეგახსენებთ ყვავილების ქვეყანასთან დაკავშირებულ დაბას როცა ერთი მხრიდან ერთი მეუღლე დაობდა მეორე მხრიდან მეორე მეუღლე დაობდა კომპოზიტორები საბოლოო ჯამში ჩირინაშვილი იქნა აღიარებული იმიტომ რომ მტკიცებულებები წერილობითი მტკიცებულებები არსებობდა ერთ-ერთი იყო 1957 წელს თუ რა ვცდები საბჭოთა ოსეთი ასეთი გაზეთი გამოდიოდა ცხინვალში იქ პირველად როცა გამოქვეყნდა უტყუარი მტკიცებულება იყო
სხვა შემთხვევაში თუ პირდაპირ იმტკიცებულება არ აქვს, ზეპირსიტყვიერად თუ არსებობს, აი ეს სოფელი, ის ადგილი, სადაც ზეპირსიტყვიერება არსებობს, იმათ მაინც თუ იციან ვინ არის ავტორი, იმათ უნდა თქვა. თუ ვერ იტყვიან, მაშინ იქნება სახალხო. ხო, ანუ ეს ჰაერში გამოიკიდება ისე როგორც ჰაერში არა, ნუ ხალხური, ფოლკლორული ნაწარმოები იქნება, მაგრამ აი ფოლკლორული ნაწარმოებების დაცვა ძალიან რთულია. აი, ეხლა ზუსტად მან მივდიოდი, იმიტომ რომ მოდი ისკითხით ორივეს, უბრალოდ მსმენელი გველოდება უკვე ორი მსმენელი დიდი ხანია და მას მოусმინოთ, ყურსასმენები მოიგეთ. გამარჯობა, დილამშვიდობისა. დიახ. კარგად დანდებოდეთ, ძალიან ხალხად ორივე. თქვენ მოწვეულს სტუმართან ერთი შეკითხვა მაქვს. ბატონო, როგორ ხორციელდება აი ეგ საკითხი არქიტექტორების, მხატვრების დროს და აი სად უნდა მოგაკითხოთ მე თქვენ. მე პირადად მაინტერესებს არქიტექტურის ამბავი. ახლა არქიტექტურაში ასე კეთდებოდა, იცით, კეთდებოდა 5 პროექტი. საერთოდ 5 ეგზემპლარი პროექტი. სადღაც ეს პროექტები ინახება ალბათ და მოინახება, მაგრამ ამის გარდა, აი როგორ შეიძლება რომ დავამტკიცო, იმიტომ რომ ეს 5 პროექტი დანაშილი მოყოლა დაკარგული იყოს და დღეს იცით როგორც უნდათ ისე გააფრიალებენ ამ შენობას, გაყიდიან, იმას გაყიდიან და ამათ ყავთ თავიანთი მემკვიდრეები, შვილები, შვილიშვილები, მართალია შეიძლება არ არსებობს თქვა ჩემზე რაიმე ანდერძი, მაგრამ მე ხომ მამაჩემი შვილი ვარ. მე ხომ მისი მემკვიდრე ვარ. აი საინტერესო კითხვა. უნდა არსებობდეს და მითხარით სად მოგაკითხოთ თქვენ? მადლობთ. მადლობა თქვენ ზარისთვის ბატონ დავით, მოდით მეორე მსმენელსაც მოვუსმენოთ და შემდეგ განვაგრძელოთ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. გამარჯობა. არის საინტერესო და სერიოზული მოსაზრებები ხოლმე, რომელიც ადამიანს მოსდის. და წერს თავისთვის, მაგრამ შეხედეთ წიგნი უნდა გამოუშვას, რომ მე არავინ შეედაოს თუ სათითაოდ ყველაფერზე უნდა ვთქვათ მიმართოს თუ როგორ არის ეს პროცესი. კი ბატონო. აი მაგალითად, აი შეხედეთ მე დავადგინე წარღვნის საკითხი შავ ზღვაზე. დიახ. და მაგ ესეთი სერიოზული მოსაზრება თავისი მონაცემებით საზღვარგარეთიდან, რაღაც კოლუმბიის უნივერსიტეტის გათვალისწინებით და რაღაცები და აი ეს მაგალითად ვის უნდა უთხრა და სად უნდა დაუბეჭდო? რომ როგორ უნდა დააპატენტოთ ამას გულისხმობთ ალბათ, ხო? რომ თქვენ სახელს უკავშირდებოდეს. წარღვნის, მაგრამ აზრები არის ძალიან საინტერესო ამა თუ იმ მოვლენაზე. დიახ. ხო და ეს პატენტი ჭირდება მაგასაც? კი ბატონო, გიპასუხებთ ჩვენი სტუმარი. მადლობა თქვენ ზარისთვის. მოდით პირველი მსმენელიც დავიწყოთ, უპასუხოთ მას და შემდეგ დიახ, მადლობთ, რაც შეეხება არქიტექტურული პროექტთან დაკავშირებულ ამბებს. მე ჩვენ მსმენელს ვურჩევდი, რომ ჩაიხედოს კანონში არქიტექტურის შესახებ, საცა სპეციალური თავი არის, რამდენიმე ნორმა არის მოცემული არქიტექტურულ პროექტთან დაკავშირებით საავტორო უფლებები, ვის, როგორ და რანაირად ეკუთვნის. მოცემულ შემთხვევაში კითხვა ისმოდა ისე, რომ მე მემკვიდრე ვარ, ასე იგი მისი მშობელია პროექტის დამპროექტებელი, მოდი ასე ვიტყოდი მე, ანუ პროექტის ავტორი, მაგრამ აქ უნდა გავითვალისწინოთ ეს პროექტს თავისინებით აკეთებდა მას შეუკვეთეს პროექტი, თუ შეკვეთილი იყო პროექტი რომელიღაცა ორგანიზაციისათვის და ამ ორგანიზაციის თანამშრომელი იყო ეს პიროვნება, რომელიც პროექტის ავტორია. ასეთ შემთხვევებში სამსახურებრივი ურთიერთობები როგორ იყო მოწესრიგებული და ვის ეკუთვნის საავტორო განსაკუთრებული უფლებები, ეს არის გასარკვევი. თუ მუშაკი იყო, თქვათ, სპეციალური ბიუროები არსებობდა, საკონსტრუქტორო ბიუროები და იქ იხაზებოდა, უფრო სავარაუდოა, რომ განსაკუთრებული, ანუ საკუთრებითი უფლებები ამ ორგანიზაციას უნდა ეკუთვნოდეს. თუ ეს აღარ ირკვევა, მაშინ ავტორს აქვს უფლება თვითონ წამოაყენოს თავისი პრეტენზიები და საავტორო უფლებები ისევ დაიბრუნოს თვითონ. აი ეს მომენტები არის გასათვალისწინებელი. თუ მტკიცებულება არ არსებობს, პროექტი არ არსებობს, მაშინ საუბარი ზედმეტი ერაზე გვაქვს საუბარი, რა ვიცი მე. ამიტომ ეს პროექტი აუცილებლად უნდა მოიძებნოს. თუ არა, სხვანაირად ზუსტ პასუხს, გამოკვეთილ პასუხს სხვანაირად ვერ ვიტყვი მოცემულ ვითარებასთან დაკავშირებით და თუ ჩემთან დაკავშირებას
სჭირს ქალბატონს, ნუ რა ვიცი, ტელეფონი აიღოს და დამიკავშირდეს და მე ამ შემთხვევაში ჩვენ დაგვიკავშირდეს და ჩვენ დავაკავშირებთ თქვენთან. მეორე მსმენელსაც შეიძლება. მეორე ძალიან საინტერესო კითხვა არის, ეს უფრო უკავშირდება მეცნიერულ გააზრებას მოვლენისა. ამიტომ მეცნიერულად გააზრებული ამბების ავტორო უფლებებით შეიძლება იყოს დაცული, ოღონდ იმ სახით, რა სახითაც თქვენ ამას წარმოადგენთ საზოგადოებისათვის, წარუდგენთ მათ, იმ სახით იქნება ის დაცული. თვითონ მოვლენა, რომელიც უდევს საფუძვლად აი ამ წარღვნებს და რაღაცებს მისი გამოკვეთა და წარმოება, თქვენ საკუთრება ვერ იქნება, თქვენ იქნებით პირველი მეცნიერი, რომელმაც ამის შესახებ გვაუწყა. ეხლა ამას არანაირი დაპატენტება არ სჭირდება, გამოაქვეყნეთ სტატია ნებისმიერ გამოცემაში სასახელი მიგიწვდება და ის გამოქვეყნება იქნება თქვენთვის მამტკიცებელი. დასტური იმისა, რომ ეს არანაირი პრობლემა არ არსებობს. ანუ აუცილებლად დაპატენტება და რაღაცას არ საჭიროა. ამის გარდა ძალიან იოლი გზა არის, არსებობს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრის საკპატენტი, რომელიც წელს 25 წლისა ხდება. გახდა წელს, შეგიძლიათ მიმართოთ, მიიტანოთ თქვენი ნაწერი წერილობითი სახით და დეპონირებას თხოვოთ საკპატენტს. დეპონირება ნიშნავს, რომ შეინახავენ თქვენ ნაწარმოებს და მე როცა დაგჭირდებათ მტკიცებულებად ოფიციალური ორგანო მოგცემთ ამ საბუთს მიერ დროს, ამიტომ პრობლემა არ არის. და მაპატიეთ, აქ ბოლომდე პასუხი ვერ გავეცი. თუ კი ამ წარღვნასთან დაკავშირებით რაიმე ტექნიკური მიგნება გაქვთ და თქვენ შეგიძლიათ მოგთავაზდოთ ტექნიკური საშუალებები, რომლებიც თავს აგვარიდებს ასეთ ამბებთან. მაშინ დაპატენტება გჭირდებათ, მაშინ გამოგონებასთან არის საჭირო და ამას უკვე შედგენა და ეს სჭირდება. ერთი თქოთ კითხვა მქონდა, რომელიც თქოთ მდგომარეობს ანუ შემდეგში რომ აი თქვათ მე წეგან იყო რომ თქვა სადმე მაშინ გამოვეცით თქვა ან დავაბეჭდეთ სტატია ან თუნდაც დავაპატენტეთ სადმე იყო ასეთი შემთხვევა რომ ეს პროექტებს რომ იდეასთან დაკავშირებთ რომელიც რაღაც კონკრეტული იდეა მოგვივიდა და თქვა ვერც დავაბეჭდეთ ვერსა და ვერც მივიტანეთ იქ სადღაც რომ დაფიქსირდეს იყო ასეთი შემთხვევა როდესაც დავის დროს საკუთარ მეილზე გადააგზავნა ეს ინფორმაცია დაბეჭდა, ანუ მტკიცებულება შეიქმნა. დაასკანერა და თვითონვე საკუთარ მეილზე გაიგზავნა, იქ დაფიქსირდა დროც, როდის მიიღო ეს მეილი და შემდგომში ან როდესაც დავა იყო, ანუ არის თუ არა ეს მტკიცებულება, ხო? ეხლა გეტყვით, იყო შემთხვევა, როდესაც კონკრეტულ ორგანიზაციაში წარადგინა ერთი იდეა, რომელიც თქვათ დაიწუნეს და შემდეგში ეს იდეა გააკეთა დაიწუნეს ამ ადამიანს, მე ეს იდეა ისევ განახორციელა ამ ორგანიზაციამ და თქვა რომ ეს ჩვენ იდეა ამან ვერ და ხო რა ვთქვა ნატალია სისვაძის ამბები ხო არ არის? არა. მაგრამ როგორც ჩანს მსგავსი ბევრია. ანუ ასეთი შემთხვევა და ამიტომ ამ შემთხვევაში გააკეთა ის რომ როდესაც კონკრეტული პროექტი დაწერა, გაიგზავნა და შემდგომში უკვე ამ კონკრეტულ დავა დაიწყო მე ამაზე და ამ ადამიანმა მოიგო ეს საქმე, ანუ ამ მეილით, საკუთარ მეილით გაგზავნილ მეილით. ნუ მოკლედ ადამიანები ვინც ფიქრობენ გამოყენებაზე საკუთარი ინტელექტუალური მიღწევისა, ფიქრობენ მტკიცებულების შექმნას. და დაცვაზე თუ რა თქმა უნდა და მე დასაცავად მტკიცებულება როცა გაქვს უკვე გამოიყენებ კანონის ნორმებს. თუმცა თავიდან არ იცოდა, ანუ არც უფიქრია რომ გამოადგებოდა, იმიტომ რომ დაიწუნეს. ეთყობა მაინც ქვეცნობიერად რაღაცას ფიქრობდა, რომ დასჭირდება რაღაცა მტკიცებულება, დასჭირდება და შეიქმნა ეს მტკიცებულება. ელექტრონული საშუალებები კარგი საშუალება არის, ამისოთ ნამდვილად კი, მტკიცებულებად იქნა მიხელა. ჩვენ ჩანაწერი გვინდა შემოგთავაზოთ ახლა თქვენც და ჩემს მენელსაც, ვთქვით რომ არსებობს ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო დღე და ეს დღე არის სწორედ 26 აპრილი. რამდენად საჭირო ასეთი დღის არსებობა, იმიტომ რომ ის რეალურად ცნობიერების ამაღლებასთან უკავშირდება ხო, რომ საზოგადოებამ გაიგოს უფრო მეტი რას ნიშნავს ინტელექტუალურ საკუთრება. მე ამას ცოტა შეიძლება ცოტა ოდნავ ფართოდაც კი ვუპასუხო. მოდით ვიდრე უპასუხებთ, ჯერ მოვისმინოთ ჩვენი თანამოქალაქეების აზრი. რა იციან საერთოდ ინტელექტუალური საკუთრების შესახებ და შემდეგ განვაგრძელოთ საუბარი. მარიამ ჩოჩია მოგვიმზადა ჩანაწერი.
ჩემი აზრით ინტელექტუალური საკუთრება არის ის ყველაფერი, რაც შეუძლია ადამიანის გონება შექმნას ინდივიდუალურად. მაგალითად, წიგნი, ან რაიმე პროექტი, ან ყველაფერი ისეთი, რაც შეიძლება ადამიანმა მოიფიქროს. ჩემი აზრით ინტელექტუალური საკუთრება ისაა, რაც შენშია, შენი ინტელექტი რაც არის, ხო? ინტელექტუალური საკუთრება ჩემი აზრით არის ისეთი შესაძლებლობა, რომელსაც შენს მთელ რესურსს დებ, გონებრივს და შემდეგ ამ გონებრივ რესურსს შენ ვინმეს შესთავაზებ და ყიდით თუნდაც. ინტელექტუალური საკუთრება არის ის, სადაც ადამიანი ქმნის რეალურად, შეიძლება იყოს ჩემი დაწერილი სტატია, ჩემი გადაღებული ფოტო, ხატვის მიერ შექმნილი ნამუშევარი, მუსიკოსის მიერ დაწერილი სიმღერა, ან თუნდაც მუსიკალური ტექსტი. ნებისმიერი რამ, რასაც ადამიანი ქმნის თავისი შრომით, გონებით. ბუნებრივია, ბევრ ქვეყანაში არსებობს სტანდარტები, თუ როგორ უნდა დაიცვა შენი საკუთრება ინტელექტუალური. ამ შემთხვევაში თან არსებობს ორგანიზაციები, რომლებიც იცავენ. არსებობს მაგალითად ფოტოგრაფთა ასოციაცია, რომელიც იცავს ფოტოგრაფის უფლებებს. თუმცა რეალურად არ არის მოქმედი, იმიტომ რომ ჩვენს რეალობაში ხშირად თუნდაც ონლაინ მედია გამოცემები არ ღვევენ ხოლმე უხეშად ამ სტანდარტებს. ავიღოთ იგივე ფილმები და თამაშები. არსებობს ძალიან ბევრი საიტი, რომელიც უბრალოდ რო ვთქვა პირდაპირ იპარავს ფილმს, თარგმნის ქართულად და დებს საკუთარ საიტზე, რომელიც რეალურად არის ბრაკონიერობა და ირღვევა კონკრეტული ადამიანის ინტელექტუალური უფლება, საკუთრება. მაგალითად, ჩვენ როცა სტუდენტები ვწერთ მაგალითად რაღაც რეფერატს, აუცილებლად უნდა მივუთითოთ ბოლოს წყარო. საიდანაც მე მაგალითად ამოვიღე ეს ინფორმაცია. იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის საკუთრება. არსებობს პატენტი, რომელიც აპატენტებს ამა თუ იმ იდეას და ალბათ ეს საშუალება იქნება. საინტერესოა, როგორ შეიძლება ადამიანმა დაიცვას ინტელექტუალური საკუთრება და რითი შეიძლება ეს იურიდიულად გაფორმდეს ასევე. ჩემი შეკითხვა იქნება შემდეგი: რა მექანიზმები არსებობს კანონში, რომ ნებისმიერმა ადამიანმა დაიცვა საკუთარი ინტელექტუალური საკუთრება? ეს შეიძლება იყოს, არ ვიცი, წიგნი, სტატია, სიმღერა, თუ ნამუშევარი. თუ არის კანონში ეს ყველაფერი გათვალისწინებული და რა ბერკეტები შეიძლება დამატებით შემოვიდეს, რომ ამ ყველაფერმა მიიღოს რეგულაციის ფორმა? აი, ასე ფიქრობენ ჩვენი თანამოქალაქეები, ჩვენ სამწუხაროდ გრჩება სულ რამდენიმე წუთი, ამიტომ თან შევეცადოთ გავცეთ პასუხი და თან შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. კი ბატონო, ჯერ ერთი ძალიან მომეწონა ახალგაზრდების პასუხები, მათ თითქმის რომ სრული წარმოდგენა აქვთ თუ რას მოიცავს ინტელექტუალური საკუთრება. ეს არის ყოველივე ის, რაც ადამიანის გონმა, ოღონდ უნდა მივამატოთ სულმა. ერთად შექმნას. გონიც არის იქ ჩართული, სულიც არის იქ ჩართული. ოღონდ ერთი რამეს მინდა მივაქციო ყურადღება, რომ უფრო აქცენტი იყო გაკეთებული მხატვრულ შემოქმედებაზე, ხელოვნების სფეროში შემოქმედებაზე და ნაკლები ყურადღება მიაქცია ტექნიკურ შემოქმედებას. აი ტექნიკური შემოქმედება აქედან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ შემოქმედება ჯერ ხელოვნებასთან დაკავშირებული შემოქმედება იმდენად მრავალწახნაგოვანია, რომ ნაწარმოებების რაოდენობა უამრავია, მიმართულებები უამრავია, ჟანრი უამრავია, ამოუწურავია და ასევე ტექნიკური შემოქმედება იქით. ამიტომ ერთი კანონი არ არსებობს და ვერ იარსებებს, რომელიც ინტელექტუალურ მიღწევებს დაიცავს. საქართველოში რა მექანიზმები არსებობსო? დიახ, ნუ გიკვირთ, რომ კომერციაში ყველა ცდილობს თავისი სარგებელი შეიქმნას და არაკეთილ სინდისიერების გამოვლენა ინტელექტუალურთან დაკავშირებით ყველაზე ადვილია. ამიტომ არის, რომ როდესაც ხელი მიგიწვდება იმ ხაჭაპურზე და შეგიძლია ჩაკვიჩო ის ხაჭაპური თუ არ გიგრძალავენ და თუ გიგრძალავენ, აი მაშინ უკვე ძნელია, შეიძლება კბილები დაიმტრიო. და სწორედ ამიტომ უნდა ფლობდეთ საკანონმდებლო მექანიზმებს, იცოდეთ და უნდა იცოდეთ, რომ თქვენ თავად უნდა დაიცვათ თქვენი საკუთრება და არა რომელიღაცა ორგანიზაციამ თქვენი ვიღაცა ბიძია ჩამოფრინდეს მაპატიეთ საიდანღაც და ყველას თითი დაუქნიოს, კომბალი მოუღეროს და უთხრას, რომ აბა ეს ხუისას მოახლებ ხელს. ასე არ მოხდება. თქვენ თუ მიგაჩნიათ თქვენი საკუთრება ძალიან მნიშვნელოვნად, თქვენ თავად უნდა იღონოთ ყველაფერი. ეს არის კერძო სამართლის სფერო, ყველანაირი მექანიზმი, რაც კი არის სამართლებრივი დაწყებული სამოქალაქო სამართლებრივი პასუხისგებლობისაგან დამთავრებული სისხლის სამართლებრივ შეგიძლიათ გამოიყენოთ. არანაირი პრობლემები ამ მიმართებით არ არსებობს. უბრალოდ თავისებურებაა. რთულია, იმიტომ რომ ინტელექტუალური ობიექტია, წარმოსახვითი ობიექტია და არა რაღაცა ნივთი, რომელსაც ხელს მოკიდებს. აი ეს არის განსხვავება. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, სამწუხაროდ მეტი დრო აღარ გვაქვს და ამიტომ უნდა დავასრულოთ საუბარი. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ დღევანდელი დღე, ანუ 26 აპრილი მსოფლიოში აღინიშნება როგორც ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო დღე. მეც გილოცავთ თქვენ განსაკუთრებულად, იმიტომ რომ მე მგონი ყველაზე მეტი თქვენ გიმიშავთ. მიულოცოთ 25 წლის თავი ეს დამოუკიდებელი ორგანო შეიქმნა პირველად მთელ პოსტსაბჭოურ სისტემაში საქართველოში, სხვათა შორის 92 წელს. ეს იყო პირველი რაღაცა. და დავიცოთ ჩვენი ინტელექტუალური საკუთრება
ეხება და პატივიცით სხვისას და ნუ დავარღვევთ უფლების სხვისას. საკუთების დაცვა ნიშნავს სხვის პატივისცემას აუცილებლად. წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა და მე აუცილებლად დამჭირდება თქვენი მე თქვენ ტელეფონის ნომერი. ძალიან ხშირად დამჭირდება. და დავით სამუკაშვილს მასპინძლობდით, მასთან ერთად ცოტა ხნით გემშვიდობებით დროებით. დაიწყე დილა კარგი განწყობით. პიკის საათი FM 104.